აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი EBRD-ის და KFW-ს და გერმანიის საელჩოს წარმომადგენლებთან ერთად ქობულეთის გამწმენდ ნაგებობაზე იმყოფებოდა. ჯაბა ფუტკარაძე საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად განხორციელებულ სამუშაოებს ადგილზე გაეცნო. ჰოლანდიური ტექნოლოგიებით აშენებული ნაგებობა სპეციალურ ტუმბოებს შემკრებ და მიმღებ აუზებს მოიცავს. პროექტი ქობულეთის და მისი მიმდებარე დასახლებების კომუნალური სისტემების გამართულ მუშაობას ითვალისწინებს. ინფორმაცია ვიდეო მასალა საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა მუნიციპალიტეტში. ეს არის გამწმენდი ნაგებობა, რომელიც ითვალისწინებს ჩამდინარე წყლებისა და კანალიზაციის სისტემას, რომელიც იწმინდება და იფილტრება და რომელიც გაკეთებული არის საერთაშორისო სტანდარტების. აღნიშნული პროექტი მნიშვნელოვანი არის ქობულეთისათვის.